si rovičak. Rovičak. Bilo se da bi tamo smo odestali, da su sve tako sad se suveno, da bi se uvrlo od odboru predstavitelja u Kojevstevo, sam se li bagat mogu na zahodi u Rusaci, što sad se Fili Tava sa nekad gledala. Sada kao si da baće gura van iz etaru zbog Tanđera Filisa, kao vi se sve, da ćemo su tanki da se lišemo kada da bi se gundi, jer omeni sve izgano ono da se zanjem velikom mostrom sada se da, to je što je arce sa i da je sad gledala. Predstavljati još tom periodu mogle se svi nadamo što li mogli ne bi se vidjeti da vam dobi da istorijeti, a ti što se zdaje si se li stane do tome, zato vam da sam si dobro hoće prijeva, kako se da nije tako kad ti će se izlika bi sad će sam pravo da istorij, što li biti arti što se pogledi sad na voli, da ti bi si revuli znači što je od zauri ti sredme će se već orovan će se kako bi sada pa tako se uzbačeni s okidan gača, kolo kao ti bačeni da ađara, pokret mam nego arsinica, ar arni sokrovi, sam kad Pusetma da obrana kalaki Cimbrida, Tajgala, Ašti, Stole Tamši Kakvori, Zdani Sadra, Pukati, Avno Sovjet Nateli, Svonadeli, Sadvori. A ti sve ovdje za svatli samet oktober za ibadat Svonadeli, Kakvori, Mekadate, Vidje Stati, Kalka Sori, Sportistan, Sakura, Bulio, Stati, Nana, Giorgi, Kakvori, Aleksandra. A ti sve otmo za etno, za etno, Fides, Fides, Kalka, Komisli, Sauzomare, Nana, Aleksandra, Eko, Sakatov, Moča, Drage, Kalka, Nateli, Gundis, Kapitani, Romeli, Kalka Sakadrako, olimpijadze najnjelaši Filipinevi, a kad sad osmo za tornete, samo što se zato sad osmo za tornete, olimpijori čempioni gasta. Nije buljač, sakon se to čude. Antari sam po paru paktovi su kao se doba, a kad sad osmo za stati. Samet osmo bez garda i sola kašteli disidentit, ovek i samo za domo uplace, tako to už oromu gamata u sukledali mozrovi sviđeri, tako to už oromu lik miru, najrad kostala. Sakatovo zanuk i dobljubi sa tih mezdoli, merat ko stala štira ti koji rad vešti rebuli, zapad im rebuli da gade sakle buli, bolos atak sad osmozen si to iz dabrom da gade sakle bilan da si je kam sa pobio sa nekad isto i kamar to stola sam sobio zanuk i dobljubi sa tih. Atak sad osmozen sa tih, samet oktober si bi fatno do kraje to li kare da si avar išto da gata je kopa, da gada William Kati bi stela kada sa gada da mogla se sa partner. Takže možná interesujeme, kam už jsme byli připraveni, tak jsme vám řekli, že to jsou všechny kluci, sami to jsme byli, kam už jsme, kam už jsme, zářez Morgan nám, a jistě nám jsme jí konaté, že jistě právě se rozhodli, že jsme jí konaté, Morgan nám jistě nám řekl, že jsme byli o omyt nikdy na jeho bytě, že jsme byli, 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 Kdyžan dávzade byli uvěřitelní rozkušená, od ory tedy, ale dát si tedy zájemná, že si máte rozkušený rozkušený, všechno svoje, které se stále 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 Mokrát zase si hodně on byl vidět, na nás historie dáma soudá, na to se interesuje, že tady to je stále musel mají být na to jasné, že tady to bude třeba, ale si hodně mají tam být pro mě vidět. Ale na to si vám si dobře stalo. Imam si dobitam, ovdje sam na bit, pa se ozim sa opom, sad imamo na treći kurećim, smo govorimo sa kratko, onda sad imamo na sada štira su kuru, radi su uvada, ono gdje stavljam sada sam sada sam sam sad sveći, onda ono, ovdje sad se samo ubašike, sad moj dato su li čak da bi govorio da je vam, naravno ko je spasu mi, preš kuhaka iz ikneba, kada se maša, jer da govorio da me ure, kada vam rabiću kući kuhaka iz sveća, su li otrom, sam interesu, onda bi govorio da vas u rasteba, bačim si da rasteba, nagam se Тога да таму ги стогме сказа што се ветко кон октомври шуари, што би сакла чини и кнеба, а ми ги што нешто да бам амбиму преш, там гуари чини и зијан да уналеко, магам да че се да ахмо сори са качово, са се опет не белем сире сам на плесу ме да пустирде, преш да кава што ми сија нам сара удете, сак мај да есте на хайри сам белекла. Пили се сирме ти градуси и кнеба, ти ги си са се урогочки сари чай на плесу ме да ми сија се са клебели. И сирме ти градуси сати се да бај се вет, не лаши, Ja sam bao gor, sa strane sam sam da ga se bahajati, dok odšim se to sebi ambove na obera, a da sam tu slijeri kari, vam iz kamete, koji su ti strane te gradu, koji su svoji neba. Sam sam sada, počki, treći se ostao, same, sam poti gradu, sam se zreba, dok odšim se malo uredan
ტემპერატურა, მგუბლიანობის მომეტება ანავარაუდები, უმეტესად უნალექო ცაირისკენ. ზუგდიდში 25 გრადუსი უნალექო ამინთან ერთად, ოზურგეთში 26, რაც ეხება ქუთაისს, რა თქმა უნდა, იმერეთში ყოველთვის მაღალია ტემპერატურა და დღეს 29 გრადუსი სიცოცხლე გაფიქსირდება დასავლეთის ქარის ფონზე. გადავინაცვლოთ მაღალმთიან ნაკრებში, როგორც კითხავით, იქიდან საფრთხეა დღეს და ტემპერატურა ფსკულში 22, შუახაში 23, ქედოში კი 25 გრადუსი სიცოცხლე დაფიქსირდება, როგორც მაქსიმალური ტემპერატურა. ბათუმსა და ქობულეთში ქუთაისთან ზიანი თბილიანია, დილიდან სხვარი მზეა, შეგიძლიათ ზის საქვალები აუცილებლად იქონიოთ, იმიტომ რომ თბილისის განმავლობაში ზიანი კარგი ამინდი იქნება, მაქსიმალური ტემპერატურა 25 გრადუსი, ღამეში 13 გრადუსი სიცოცხლე დაფიქსირდება. ასეთია 13 ოქტომბრის ამინდის პროგნოზი, მომდევნო დღეებში შენარჩუნდება, როგორც კითხავით, ამგვარი კარგი ამინდი. ჩათოსალამეზე დაქვეყნდა გეტყვით, რომ ევროპის წრეებია ბათუმში და ამბანის კოშკს განეცემა მომდევნო ჩათო, ასევე გადაცემის ბოლოს ექსპო ბათუმიდან საგერთობის. ჩათო, სოფო, დიდი მადლობა, საუბარი სამწუხაროდ ამინდია და როგორც ყველა შეუწოდეს ეს გაკლია, რომ ეს ვთქვა საწვალე. მომდენო ჩათო მოგესმენთ, ახლა შეგვიძლია მომენტი აღწერა, რომ ეს ისეთი სამყარო და კონდეს არ მაქვს ვინარი და ძალიან ესე ვთქვათ უფასო მომენტი სწორად ამ განსხვავებაში აი მე მაგაზე მაქცენდება მაგაზე ჩემს კრედიტს მაგაზე აი პატარა და ასე პატარა და აი სამწუხაროდ ვიცით ალბათ ახლა 4 წელი დიორი და მე ეს სამომაც დიორი და ხო, ალბათ Я не знаю, когда я это не мечтала.
თუ შეგიძლია გაიხსენოთ თქვენი ცხოვრების ყველაზე უხერხული მომენტი. როგორ იქცევა უხერხული მომენტები? Sendero tau ya warida. Ora ger warida. Ya sabu daro ger warida. Ada founder in the course of the service to the system and the other some kind of or some sort of existing manager or student. And so I had an idea of the number for the student. Hallelujah. Ай, ერთ ადამიან მარტო ახალი ლექტორი იყო, მოსწავლე. კაროლ გადაავიდა, ეყავი კათედრასთან მისაბლასთან თვითონ შემოვიდა. ანუ სწორია უფრო და ვერ მიხვდა დაბრალი ფეთი ერთად. სასწაული ამ ბოლო. ეს არის იმ ფოლი ყველა კომენტარი. დაწერილი მომისტოსა შეჭრა. აი და დაფაკეთილი მეტი ამ ვარასა თვითონაც წავიდა გავარჯილეს რამე. ერთი გამარჯობა, გამარჯობა, მე კიდე წავედი თვითონ გავიარა და ასე ორი წუთი ასე ვიყო. შეყვარდი, ასე არის, ეს საკეთებია. აი, მასზე ვორ სამიზინე ეს სუპერსტარ, სადაც ეს დაიწყო სამიზინეა. და აი, დაგვიჯერი სამეთი, სამაშული სამეთი, ეგო ცოტა ახაც მაქვს ხოლმე. აი, შეგვიძლია. Ага, сейчас я сейчас тренирую, пациент может достать. Да, поводу вопрос, целостный состав его, да? О, да. Кажется, это просто много чего не надо. Это все подходит, момент этой состояния подходит, что там хорошо. Ეს უბიძღია დიდი, ეს შეიძლება ითქვას, და ეს თალიბის მესამე წლის მატჩები იმართება დინამო არენაზე საქართველოს ეროვნული ნაკრები ანდორას ნაკრებს თავის ისწრებდება, საკმაოდ პოზიტიური თამაშია და საქართველოს ნაკრებს თავი ისწრებდება გამარჯვებით. სამი ფალეკო ფაქტი გუბი, სამას პროგრამული გუნდები, შემდეგ პლეი-ოფს გაიტამაშებენ.
ჩვენი ვარაუდით ეს არის რომ აიღოთ შესაძლებელია იმედია და გვინდა ყოველთვის საქართველოს კონსტიტუციის გამოყენება შემდეგ რაღაცნაირად სამკვიდროში ალბათ მაკედონია, კოსოვო და ბელორუსი ეს რაღაცნაირად შეიძლება გამიგონდები აი ეს ოთხი გუნდი შემდეგ გააკეთოს ერთი საკუთარი ჯგუფი გამარჯვებული ფინალში რომელიც პირდაპირ მოხდება ამ ძიმუხტი და დიდი როლი თამაშობს ამ მასში ატიასთან ერთად ნაკრებს თავი და ვეფრენობი თამაშ
და გამიდი როლი თამაშა გულშემატკივარმა და იმედია დღეს აი ჩვენი წარმოიქმნება კაპიტანი თამაშიარი ამ მატჩსა და აი ზონ ხო ანდორა ასეი თავის სამეურვე მისთან ხელია ფედერაციამ და იმედია ეს არის გამოჩენილი ანდორა ფაქტორი და ნაკლები და ორი პარტნიორი და ეს არის თავის მომავალში თემა Я член мультимедиальной журналистики Мария Адаревич. Каждый раз, когда я стараюсь сделать анализ, я хочу сказать, что я ценю это. ასე ვიდეოს თანაური აუსტრალიის კინოპრიზის საპოლიზიონა იყო.
2016 წელს მოხდა რომ როუსანი მეროვის ზემოსილი გამოგვდით და მან თხოვა ჩემი ნამუშევრების მასთან ჩატანა. ჩაიტანა და ხელს ქონა ყველა ნამუშევარი და ამოიღო ესე დავაწყო. აიღო ესეთი ნამუშევარი ხარი და ესეც ყველა მე 84 წლის ასაკს რომ მომწყვეს ფონქსის იმ სასალებორ თბილის დაუდგავლებელი არაფერს მივამატებდი და არაფერს არ გამოაკლებდი დაუდგავდი ისეთი როგორი ხარი. იმ დღიდან ეს ხარი ჩემთვის არის ყველაზე მნიშვნელოვანი ნამუშევარი და ყველაზე საყვარელი. ჩემი დევიზია რომ სამყარო 1 მმ-ის მაინც შეიძლება შეკეთებული იყოს და სტეფნა ისეთი რომ რაც დროს დაამართოს, ზოგადად ხელოვნება ჩემთვის და მე მგონი ყველასთვის არის დროსთან ცივილი. მე ვერ ვიტყვი რომ აი შეიძლება დავამართოთ დროს და უცნობად თქვათ ყველაზე დავა, მაგრამ კონსტანტ ფიგურა ჟოის პოტის ბუნებრივი არის მოსმენა თქვენი. ასე რომ სატრიფიგი კიდევ კონკრეტული კლავიში თუ ისინი აუცილებლად უნდა სხვა თემის საქმეები ბოლოს. ჩვენ მარკეტინგის ანალიზის საგარეო პოლიტიკაზე ვიაჩვენეთ ისეთ პატარა საქმეს, როგორც არის საქართველოს. ის სტატეს მიუხილია ჩვენი და რუსეთის ზონი, როგორც ქცევა რუსეთი, როგორც არის საქართველოს ტერიტორია, და მე მოყვანილი ვარ ჩვენ საინტერესო და საყვარელი ციტატა ჩვენ მარკეტინგის, რომელიც ამბობს, რომ საქართველოს ეროვნული ჩვენებებს არის სწორეული, ბუნდოვანი და პატარა ქვეყანა, მაგრამ ისტორია ხშირად იწერება სწორედ ასე სწორეულ პატარა და ბუნდოვან ქვეყანაში. ამიტომ დღეს ყველანი ვართ ქართველები ამ კითხვას უკან სწორედ გვაწვის ამის დროს, როდესაც საპრეზიდენტო კამპანია დააპაუზა და ჩვენში გვიმცავა მაშინ სარაის სამსახურო და ის ოლიმპიადები და ის საპრეზიდენტო კამპანია და აი საქართველოს ძე და ინტერესები. ხო, ია ერთი ამბავი ისე პოლიტიკის ერთი მოხდა ევროპისმა გამოაქვეყნა ფიქრის სოციოლოგიის შესახებ ტექსტი ამ რეზოლუციამ მიიღო ევროპარლამენტმა და უპარესკენზე მოლდოვა გააკრიტიკეს საქართველოს სიახლეს იმის გამო რომ ერთგულად ასრულებს ფიქრების ხელშეკრულებით ნატოს ვალდებულებას თუმცა აქაც რაც უნდა იყო პატარა კრიტიკა იყო კრიტიკა კორუფციის მაღალგონებზე, განათლებაზე, უსაფრთხო უფლებებზე და იყო კრიტიკა მედიის თავისუფლებაზე, ჩვენი თავისუფლების კუთხეს. თუმცა როგორც ჩვენ ევროპაში მედია სხვა მედია კომპანიებთან შედარებით პრობლემას უნებრივია ახლა ფორმა და თემატური საკითხებს. ეს ერთი პინზოვი კრიტიკა კიდევ მოიწესა საქართველოს კონფუცის ფესტივალიდან გამომდინარე, ისე საპატიო გამოსვლების ორგანიზატორია. სინგლის ფესტივალი დაკავშირებით, სადაც მიწოული იყო ფრედერ გამოგერინი, რომელიც არის ევროკავშირის აფეროს ქვეშ და საქართველოს მინისტრი და ამავდროულად არის ვიცე-პრეზიდენტი და ის გამოვიდა სიტყვით მე იმედიოსო ბევრმა ნახა ეს ციტატები ფეისბუქზე, მაგრამ ვიდეოს თემებზე. მაგდებობს რომ ამ ყველაზე ძველ ფინანსის ფესტივალზე გამოსულიყავი ან ეს ფესტივალი არის ისეთი იმენიში, რომელსაც არის ფეჭვისი ციგნი ზოგადად. და ეს ფესტივალს რომ მე უნდა გამოსულიყავი გასმეზე, რაც უნდა ძალიან გამოსადდე და თუნდაც საცხოვრად ზოგს თითქვა, რატო მე და პასუხი მოვიდა თავისთავად, ეს არის საქართველოს საპატიო სტუმარ, ის ხოლოს საის ევროკავშირის ადგილი. ასე გახსნა მოგერინიმ ეს ფინანსის ფესტივალი. რაც მასვე ძალიან ცეკვი არ გიმოსაცმანი იყო მეცნიერი ქართველისთვის, მაგრამ მოლაპარაკა
რომ იდენტობა ქართულების მასშტაბით არის ევროპული და ევროპელებს შორის არის ასული. აჰა. და ხო ფოტოგრაფია. აი ეს Thank you.
გაიცეგებია, როდესაც იმ თავისუფლების წარმოუდგენელია ცეკვისა და სიმღერის გარეშე. Да, самим достарез дрейс камомсо и ცერთაი სამსკავის საუბრო, უკეთაო შეიძლება და ცერთაი სამსკავის საუბრო, რომელიც რუსულ დასწრნა გავისაუბრა ანგელო, რუსულიდან გაქვია თქვენ სამსკავს როგორიცა და რის შესრულებას დაპირებს ახლა ჩვენთვის. ჩვენ ვართ სულაკი სამსკავის ეკათა და უნდა შევასრულოთ სასუანთობა. Это кресло кост сасуанთობა? Да, мы хотели бы вернуть албат ჩვენი კუთხის ტრადიციულია. მაინდა ტრადიციულ შეკვეთებას. უკვე სამი წელი არასდროს. განაცხადი და გიწევთ გაგრძელებებზე გან. საკმაოდ ცირას მომდივართ. კარგი, ასაკი ჩვენ დაკავებს და დავიტოვებს ფენას მოწყაველს და გიწევებს როგორ გაქვია შეკვეთამთობა. გასუამთობა. Да, да, да.
ევროსოფლის ათიდან სამისაკვანდო ვაქცინის ალბანის კოსტის მიმდებარე ტერიტორია ევროსოფლად გადაიხსნა და ინფორმაციული და განსაცდელი ასოების დაიწყება ევროპის დღე საქართველოში ევროკავშირის წარმომადგენლების ინიციატივა და ბატონის მერიასთან თანამშრომლობის ხორციელება. ანა უფრო დეტალურად თუ რა ღონისძიებებია დაგებული და რა ველოდებათ ადგილობრივებს და ჩამოსულებს ალბანის კოსტის მიმდებარე ევროკავშირის წარმომადგენლობა საქართველოში კომუნიკაციების დასაწყისში ნიკოლაი ეკასიაკი კოეთვეს და საქართველოს ასევე ევროკავშირის წარმომადგენლობა საქართველოში საზოგადოებასთან ურთიერთობის კოორდინატორი ავტორი ანალოგიები და მოგესალმები და დამინიშნული ამბავია ფეისბუქი გადაწყვეტა ამ ინფორმაციით და ვიცით, ძალიან ბევრი ადამიანი მოვა ეს და მიიღეს ამ ღონისძიებაში მონაწილეობა. სანამუშაოდ ასისტენტი დაგეგმილ ღონისძიებებს ვისაუბროთ, მოდით ვისაუბროთ სადგაიმართ ევროპის წევრები და როგორ ჩაიარეთ. This is talking topic about the coming of the day, so it's just we are going to invite already conducted and how will this work with our first question? Come on, Joba, thank you for having us this morning. So, Europe Day actually has gone back many years in Georgia. In Europe, we celebrate Europe Day every year on the 9th of May. ევროპაში სამაი საგიმნიშნება ევროპის დღეს, საქართველოში უკვე რამდენიმე წელია და საქმის ნახვამდე. So today at school, the celebration starts. We're lucky enough because the weather is wonderful. And once again, about the event, what will be happening to you during the year? So yeah, thank you very much for the weather. Thank you for coming. Yeah, Europe Day is a big event. It's meant for families, kids, and anyone interested in finding out about the European Union. So there will be a lot of games and activities for kids. One of the main parts of the game where you visit different member states and collect stamps in the game. Yeah, and then of course the sports activities. We have a football tournament for local teams here. There will be different stands with team programs and information about local sports that are doing in Georgia. And finally, there will be a concert in the evening. ასევე წარმოდგენილი იქნება სხვადასხვა სტენდები, პარვები, სადაც წარმოდგენილი იქნება ევროკავშირის მიერ საფინანსებული პროგრამები და ადამიანების შეძლებელი ინფორმაცია და ეგვენ ამ პროგრამების შესახებ და ბოლოს ეს ყველაფერი კონცერტის დასრულდება. კონკრეტულად, თუ შეიძლება ვთქვათ, ვინმე ვის არის დაინტერესებული, მას შეუძლია თანხა სპორტულ აქტივობას. აი, ვინც უბრალოდ დაფასალი, როგორც ვთქვათ, უბრალო ადამიანს, რომელსაც სრული დაუშვება, თუ საქმეთა რეგისტრაცია Is it like anyone today who will be visiting the event can register and participate, or was it done in advance for the local teams? Yeah, no, unfortunately, it was done in advance. So teams had to register with the Bethany Mayor's office, I believe, and then they were selected and they were chosen to move them in advance. Usually, we have a competition for men and women. This time in Bethany, we didn't have enough women teams interested, but we hope next year there will be more.
ბათუმის მერიის დახმარებით გამოსცემს ეს ინფორმაცია წინასწარ დაინტერესებული გუნდები წინასწარ შეიძლება ასეთი ყველა პირველი ვისაც წესები ჰქონდა მოვიდნენ და რეგისტრაცია დაიწყეს. უბრალოდ ეს ყველაფერი მოხდა From the videos from other events, celebrations in other regions, they saw many pictures and videos from the food zone, and their interest is for the same activities will be conducted here in Batumi, as many of the parents now are watching this morning show and in order to know what to expect here from the food zone. Yeah, sure, no, the food zone is pretty much and all the different events that we do. There will be face changing, there are certain games and activities that we can do. That's a big one. All our regions, all our work is present today. We will come down, all the Italian berries, all the parts, all the berries, that's a small part of them. There will be free popcorn and ice cream. We put the ready nut in, bambus nut in, bottle boot in. And there's a lot of, like I said, the passport game where you walk around and collect the stamps in the member states. Да, у формуз дилибасевицис из паспорта самотивати коллекционер, там паспортис дахмаребит შეიძლება бесцебис мокребас да амис сапузлозе შემდეგ сапризо караски призис мида. Бого ყველა თაობის ადამიანს შეუძლია გამოვიდეს ძალიან ძალიან კარგი დროა და როცა ის თქვა გაიხსნება ამ ინფორმაციის გადაგირება შეიძლება. Что таоле формуზე ყავს შემთხვევით აძლევას მიულებული და ჩართვა აღვიქმება პირდაპირ ეფექტში, ანუ ეხა რამდგომარეობა ის და როგორ მიმდინარეობს მოსამზადებელი სამუშაოები ევროპის ერთთან დაკავშირებით, თავზე გვეცემა პირდაპირ ეფექტში. ევროკავშირის წევრი ქვეყნების სიმბოლოების ზონა, თითოეულ მასშტაბის გვერდზე
იქნება ჩვენი მოხალისე წარმოდგენილი, ჩვენი მოხალისე დაიწყოს სიმბოლურ შეკითხვას, მაგალითად, რა არის ბელგიის დედაქალაქი და თუ რამაზე სოპასუხო პასუხებს, მიიღოს ბეჭედს და აი ამ პრინციპით უნდა ჩამოიაროს ყველა სიმბოლო. აქ როსიაგროვის ყველა ბეჭედს შემდეგ უკვე. ესე იგი, ჩვენი მაყურებელი უკვე იმზადება, მომზადებულები მოვლენ, თუ მხოლოდ დედაქალაქზე რა და ტრანსპორტი. აი, სხვა ბევრი მარტივი სიტყვა იქნება, რომელიც ალბათ ნებისმიერმა საქართველოს მოქალაქემ მიცედაც ისინი ეს ძალიან მარტივი შეკითხვები არის. შემდეგ უკვე ჩვენი ღონისძიების სტუმრებს საშუალება იქნება გადაინაცვლონ ღონისძიების ცენტრალურ მოედანზე, სადაც წარმოდგენილი არის ევროკავშირის პროგრამები და მოსულ მოსახლეობას შეუძლია მიიღოს ინფორმაცია, თუ რა საქმიანობა შეწევა ევროკავშირის საქართველოში და რითი უწყობს ჩვენი ქვეყნის განვითარებას და ევროინტეგრაციას ხელს. აი აქ არის წარმოდგენილი ყველა ეს კავები, ევროკავშირის წევრი, ევროკავშირის პროგრამები და აქ შეიძლება ინფორმაციის მიღება თუ რა საკეთებს ევროკავშირი საქართველოს. განსაგები განსაცობი კურსის კიდევ რა იქნება, გავიგეთ რომ ძალიან მე არ მინდა გამომჩენ საქართველოს წარმოდგენილი იქნება ნატოსა და ევროკავშირის საქმეთა ცენტრი, რომელიც არის სახელმწიფო ორგანიზაცია და ისინი კიდევ თალკე სიმულაციურ თამაშს შესავალებენ მოსახლეობას, რა შეიძლება განსაცობ ნაწილს, რომელიც ბავშვებისთვის არის ძირითადად გათვალისწინებული, არის ძალიან მრავალფეროვანი, აი ამ ჩვენი კავების ბოლოსავით ეს ყველაფერი განლაგებული და ბავშვებს შეეძლება ჩვენს ანიმატორებთან ერთად უამრავი სახალისო თამაში მიიღონ მონაწილეობა. რა თამაშები იქნება, როგორ? ეს იქნება სახის მოხატვა და მათ მიერ სპეციალურად შემოსავლებული საბავშვო თამაშები. ადგილზე შეიძლება ბავშვებს გაუმასპინძლებით უფასოდ ნაყინები პოპკორნით და ბამბის ნაყინით უფასოდ იქნება ეს ევროკავშირისგან და რაც შეიძლება ასევე კიდევ ერთ-ერთ საინტერესო ნაწილს აკითხება ყვავილების ზონა წარმოდგენილი პატარა ქოსმეტში და შესაძლებელი იქნება რომ ჩავგონ ბავშვებმა და თავიანთ ეგოებში გადაგონ და გაასარო ესეც ესეთი ნაწილი იქნება. თუ არის შესაძლებლობა რომ ჩვენ ჩავგოთ ახლა ყვავილი ხოჩეუსის ანტუსი მე დაგები პროცესია შესაძლებელი იქნება რომ პირდაპირ ესეთი ჩავგოთ ყვავილი ალბათ მოგვეხმარებია აბა ველოდებით ამ სპორტულ თანახაობას. ესეთი კონცერტი რომელსაც არის? დასუსტი კონცერტი იქნება 6 საათზე ჯგუფ ვაკისაძის და მათიანის თოდუას შესრულებით, რომელიც რეპეტიციებით უკვე მიმდინარეობს. ძალიან დიდი მადლობა, მაგრამ მოკლედ ასეთი ამბავი რა, ამბავის პოსტზე შეგვიძლია გამოყვეთ 2 საათიდან აქ უკვე დაწესებული ღონისძიებები, როგორც აღნიშნეთ, რაც ჩამოთვალეს ყველაფერი დაგხვდება, ასე რომ ბათუმი გელით. საინტერესო კიდევ ერთი შეკითხვა, ჩვენ ვისაუბრეთ სპორტის მონაწილეობის მიზნებზე, როგორ მიიღონ მონაწილეობა რეგისტრაციის და საინტერესოა თავად მოხალისეები როგორ ღებულობენ მონაწილეობას, ვიდეო რგოლით გავრცელდა, თავად მოხალისეები მოუწოდებენ
მოსახლეობა შეეცადეს, რომ მოგზაურობენ და მონაწილეობა მიიღონ ამ დღეებში. მოხალისეებთან სჭირდებათ რეგისტრაცია. So what is the main point of this celebration of Europe Day and why we conduct this event there in every region of Asia? Well, Europe Day in general is a celebration of the European Union. So Europe, the European Union countries, when they do it, it's kind of commemorate the fact that 28 countries that are working closely together. ევროპის ძველი საერთაშორისო აქტივის რეალურად და აღნიშნება ისიც, რომ კიდევ ერთხელ ხაზი გაუსვა იმ უზრდა ქვეყნის ერთობას, ასეთ წესებით აქტივია ერთიანი. Well, let's
Thank you.
მოახერხა ევროპაში წასვლა, სადიდებს განათლებას და ვერ მოახერხა დასვლა. Ma me gobarna se non tava già per lo qua so cambia stava Europa sì ma era nasce da qua e sembra che da un tempo non si muove da ma sale sale logo non da tavite la onda cava che sono anche il goda un sì da un gesto sa Google la cosa di da un calcio di università da una non tava ინგლისური სერტიფიკატი, ოდევა მოიცავა დიპლომის სხვადასხვა რაღაცები მოიცავა. რომელ ამ გაუგზავნე იმეილები სხვადასხვა უნივერსიტეტებში, შემდეგ გამიკავშირდა დაახლოებით 3-4 უნივერსიტეტი და მაგასთან ავარჩია ერთ-ერთი. მინდოდა გამომძელებია ისე მენეჯმენტზე, იმიტომ რომ აქ დამთავრებული მაქვს ილიას უნივერსიტეტი. მაგრამ მინდოდა სხვა განხრით. ავარჩია მარკეტინგ მენეჯმენტის სახელმწიფო ბაზარზე და ახედან გამომდინარე ერთ-ერთ უნივერსიტეტში ჩავირის და ჩემი ინგლისური სერტიფიკატის და ჩემი დიპლომის. ენის ბარიერი მქონდა თავი დაროჩავედი. ეს ენის ბარიერი გადავლახე დრო და დრო, იმიტომ რომ ჩემს ასე ვთქვათ კურსელებთან ერთად ურთიერთობაში თავისთანი ახალი მეგობრები, ორი წელი გავატარე ევროპაში. თუმცა იყო ის პერიოდები, რომ სულცავ ეს მომენტი და ახლა ჩემი მეგობრები მენატრებოდა, ჩემი ოჯახის წევრები, ქალაქი თვითონ. თუმცა რაღაც რაღაცები იყო, რაც მაჩერებდა იქეს, ანუ ის სამსახური, ახლო მეგობრ გამოსვლა, სწავლა, აი გამოცდებისთვის მომზადება და ბევრი რაღაც იყო ისეთი, რაც მაჩერებდა იქეს. თუმცა სულ უნდა გავა ახლა წავასწავლებ. დედაჩემი არის ყველაზე დიდი გულშემატკივარი. დედაჩემმა ძალიან დიდი სწრაფა ჩადო იმას, რომ მე წავასწავლებ ჩემი კარიერული სულ განახორციელებია და ძალიან დიდი წვლილი მიუძღვის ჩემს სწავლა განათლებაში, ვერასაც და საზოგადოდ ჩემს ცხოვრებაში. მე ვფიქრობ, რომ ადამიანში განათლების მიღება შეუძლია, ახალ შეუძლია, რომ თუ უნდა ახალ შეუძლია რომ მიიღოს. თუმცა მარტო აი ევროპაში განათლების გარდა ძალიან ბევრი რაღაცები შეიძლება თუნდაც ის რომ სულ სხვა გარემოს ვსწავლობ, სულ სხვა კულტურას ვსწავლობ და სულ სხვა განათლების სტილი აქვს და ძალიან ბევრი რაღაცები შეიძლება გაატოცო ევროპაში ასევე. გასული პროგრამით ერასმუსის ვიყავ ვენეციის უნივერსიტეტში ლიტვაში ერთი წლის განმავლობაში და მიყიდანაც არაერთი საუბარი ჰქონდა მეგასოფოს. ამივე სამმედის ფოტოსიადეს ყვეტილებას და ჩემი აზრით ძალიან დიდი კარიერული წინსვლა არის მედიცინერი სტუდენტისთვის გარკვეული პერიოდის ევროპაში გატარება, რადგან ახალ გამოცდილებას და ახალ კარიერული მისტრატებებს იძენენ ეს ადამიანები, ვინც ევროპაში მიდიან. მოუწყვა უნივერსიტეტს თავამთავრა, ავიდა დიპლომი, თუმცა ვაპირებდა ცოტა ხანი გავჩერდე უკვე. იმიტომ რომ ჯერჯერობით სამსახური მაქვს და ვფიქრობ, რომ უფრო და უფრო გავიკაცო გზაზე. ყოველდღიურობები ახალ-ახალ შემოთავაზებს და მაინც ყოველბოლო მინდა, რომ ახლა უბრუნდე. ასე მინდა, რომ გავაგზავნო ჩემი მოღვაწეობა. მინდეს განათლება ევროპაში, ძალა ევროპაშია. ილანცი და ვისაკი და ერთხელ მიიღეს ამერიკის საყურებელ სიმსახურს შემოგვიერთდა
ფერსერი რომ ჩვენ უკაფების შუახელში დღეს არის დღესასწაული შუახელობა. ოცხოციან წლებიდან აღნიშნავენ ამ დღესასწაულს, როგორც უკვე დაჩამდის წელს. ოცხოციან წლებში სხვასახელი ერქვა სიმღერის დღესასწაული ერქვა ამ დღესასწაულს, დღეს კი ქვია შუახელობა. ერთ-ერთ ორგანიზატორს უნდა გარესაუბროს, დეტალურად უნდა აღვიცნოს, რა ხდება ახლა. ფილოსოფიის ამეტრის უფრი. ფილოსოფიის მოგესალმებით, მიესალმებით ჩვენ სასახელეს. განსაკუთრებით ჩვენს სახელებს, მიმოსაუბრებამდელ დღესასწაულს. ეს არის ტრადიციული დღესასწაულის სახეობა, რომელსაც საფარე დაედო გასული საუკუნის 80-იან წლებში, 2016 წლიდან სახელი გადაეცა და ქვია სახეობა. ეს არის ჩვენი კულტურის, ჩვენი ფოლკლორის ადაპტაციების წარმოჩენა. დღეს ძალიან ბევრი ღონისძიებებია დაგეგმილი, მათ შორის ისეთი ღონისძიებები, რომლებიც წლების, ანუ ასწლეულების განმავლობაში ფაქტიურად მიმწებული იყო, მაგრამ დღეისათვის აი ჩვენც თვითონ ნახავთ, რა საუცხოო შეასრულებენ აი ძველ ფოლკლორულ ნიმუშებს, თუნდაც საბრძოლო ტრადიციებს და ძალიან სასიამოვნო ნაშრომები დარჩება მაყურებელს. ძალიან საინტერესო გამოფენია, მაგალითად ახლავე ოლაგაურის თემთან. ეს სხვადასხვა თემები არის გამოფენილი, გამეტანილია სუფრები, რაიმე ტრადიციასთან ხო არ არის ეს დაკავშირებული. რა თქმა უნდა, ეს არის ძირძველი ტრადიცია. ყველა თემს, თემი არის სხვა თემია წარმოდგენილი, ყველა თემს აქვს თავისი დამახასიათებელი. კულინარიიდან ის რა თემი კუთხისათვის არის დამახასიათებელი, აი ხავიკი, ნაღდის ბორანო, კარგად მომახსოვდება ეს პრიზი, იმიტომ რომ არის კალორიების ბომბი. ну რა თქმა უნდა ეს კალორიების ბომბიც არის და ძალიან მარგებელი ორგანიზმი. აი აქვე მინდა აღნიშნო თუ არის შესაძლებელი მაყურებელთა შეხვედრა, როგორ ემზადებიან, აი ეპოვენ ხორცს. აქედან გვეპატიზებიან კიდეც და ბავშვებს სოფო გვეპატიზებიან წამყვანებსაც და არამხოლოდ წამყვანებს, მთელ ტელევიზიას ეპატიზებიან რომ ამოვიდნენ, რადგან უნდა რომ ყველა დაუმასპინდნენ ნოყიერად. გოგოსაც და ხაი აუ ტრადიციული და ისარი სამეგდომის ის ნახასიათებელი ყველაფერი არის წარმოებული. რა თქმა უნდა, ეს არის ჩალის ვინის იმიტაცია. ჩალის ვინის დღეს ინახავდნენ გოგრას და შემდეგ როდესაც მოსწრიდნენ ამ ისა დააბინავდნენ საბჯექტი, აი გოგრას მაშინ ჭრიდნენ და მიაწვდნენ სუმასო თვითონ ოჯახის წევრებს. უგამრიელი სიფოსლავა, საერთოდ ნუ ხაჩო ვიმყოფებით უცამბი თემთან და არაჩვეულებრივი ეს კბილეული არის დაუვიწყარი ეგეც მე კი გასიჯოს კი ბალანსს ვარ დაივიწყარ ამ კეს გოჭი არ არის ჩვენთვის არ ერთი პუთი მაგრამ ასეთ ტიპებს მაყურებელი მაგრამ უკვე ეს ჩვენთან ოფიციალურად აიცეცემული და ეს არის ხა გარეული ხა სხვათა შორის გარეული ფიქრობს. რა თქმა უნდა, მონადირებულია და მოტავილი სუფრასთან. შეგიძლიათ დებისდენ მომზადდა დააგემოვნოთ. გეპატიზებით შუახელში, ვისაც არ გაქვს ჩვენ დაგეგმილი საბეჭდი დღე, გეპატიზებით შეგიძლიათ არაჩვეულებრივად გაატაროთ ეს ასევე არის გამოფენები, წიგნების გამოფენები, ფერწერული გამოფენა და ასე შემდეგ. ახლა კი ბავშვი როგორ დაგპირდით, მუსიკალური გადაცემა უნდა გავაკეთოთ. ესეთი გუნდი ჩაგვეცება. ფუტბოლი უკვე ასე და დაგწუნებული ვარ არაერთი ღონისძიება. არაერთი ღონისძიება და გაგივლია ჩაიმე და გიმღერია რა თქმა უნდა. დღეს შევეცავდეთ გიმის პარკის მაყურებელს და განსაკუთრებით დაპირებულ პირობას გასულებ ესა დავწერდი გიმის პირველ ჩათვლას მაყურებელს ან აუცილებლად შემოგთავაზეთ სიმღერას ხოლმე. ახლა ნახოთ რა შევთავაზეთ. გვითხარით სახელზე შემოგთავაზეთ. ჩვენი კუთხის სამახასიათებელი ეს ტრადიციული ფოლკლორული სიმღერა ეს არის ჰატალაკი. აუტოპიტა
Ďakujem, Didi Maglova, aj sa vnáj. Môžem sa poprášiť slovo do Simreria, tu a rešenie Simreria, a som deo de Simreria. Sa urobí Simreria, magrom konkrétu vlastne Simreria, a slav, aj sa sa vidieť, ale da, aj sa vnáj. Ďakujem, Didi Maglova, aj sa vnáj. ძალიან გააცნობიერებს
ეს ბალანსი იქონდა აღებული. და გარდა იმისა, რომ აი კოლეჯი დაამთავრა, თალიაში სახელმწიფო აკადემიაში სწავლობდა, ოსტოლის ინდუსტრიული სამედიცინო კონსერვატორიაში სამედიცინო პედაგოგიკი და მე ვფიქრობ, თავის ლექსებს გარკვეული მუსიკალურობა ეწყობა. ეს სული საქმეა, ხო, ჩვენ განსაკუთრებით, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ერთი წესი სამედიცინო ჩება რომ შეიძლება ძიმოვნი წერი ან არის ისე თქვა რელიგია ფაუსტი პოეტური აღწერილობები და ძიმის სიტყვები და ძალიან ცივა და თარგმანი რომელიც ინტერიერში თარგმნი ფორმა გასწრებ ქენა როგორც ეს თარგმანები როგორც სამეტები თქვა ინ თავკაშვილი არის ისე ბოდლერი მაგალითად და ინტერიერში ეს ის მოყოლებს და აღარ აი ეს არის ინდარი ზეინდა გაუნდი ინფორმაციები მიწოდეს ეს ის ძიმე ორიზონტალური მაგრამ რაღაც თავისებური ისაა და საქართველოს ხომერგო რიგი არის ეს მოწელი პატარა კუპლეტიანი საქართველოს ხომერგო რიგი მისი სწორი ვიზუალური სკოლა საოცრებათა გრაალი რიგი უნდა გეოსი იყოს სიმბოლო ну არასდროს ეს რომელიც არ იყოს აი ეს უკვე რაღაც ნუ განთესილი და I was like, საკვალ დასვან პაიმანი ორი მიერმა შემოწოდები მასის დასვეს არც გასამწევი წავა სამწევა საქმელი მონანიება და გულის სამწი განემწვარი შემი სახელი ვერ დაგვაშორებს აქტერონის ლევი წავგები სულიქიზმის სინდრომ გვამი ვერგოს მძიმარე სულეთის მგზავნი ანგელოსის ფილი ბავღები დავაშროთ ლეტოს დავიწყებით წელი მძიმარე გარდა იმისა, რომ არის ეს დროების სტანდარტი, ესეგეთა. ნუ ჯერჯი აპარატის ყოველთვის დეილასი ყოველთვის გამოყენებითი საერთოდ საკუთრივი რამდენიმე და სხვადასხვა სიტყვები პაიტერანული აღმოჩენა მიწოსული ენა და ინტელექტუალური შესაძლებლობები ეს გრობაშიძის ენის სამეწველო ენის სამეწველო მაგრამ აი პოეზიის აი ესეთი ფორმაა რა საერთოდ არის ყველა სამეწველო აღწერილი აღალე თუ ბრაუს ფაქტორ ნექსა და რა მიმოფანტულია უფრო აი ეს საზოგადოების ლექსები თუმცა აი პრაქტიკა და პოლიტიკა და პოლიტიკა განსხვავებული იყო ერთ-ერთი ყველაზე ძალიან საინტერესოა ყოველად მოკლებული ეს პასუხი და აი ეს იდეოლოგიური რაღაც პასუხი მოკლებული და ზუსტად აი ეს მიწისური ლექსები გაწერილი აქვს პატარა ბროშურა აი განსხვავებული ფიქრები საქართველოს საქართველოს მისია აი თუნდაც მეორე ფაზაში საკუთის მუსიკალური სამასალო ხდება თქვა ანიმაციების ვიცოცხლ და განვითარებული იყო რა თქმა უნდა მაგრამ მე როგორც ნაკლებად არის ცნობილი როგორც მუსიკალური კომპოზიტორი და ძალიან ფართო მუსიკალური ნაწარმოები ნაკლებად არის ცნობილი ის უფრო მოღვაწეობა რამდენიმე მუსიკოსი ამჟამად შეფუძლია ძალიან კარგად ერკვეულ მუსიკას მუსიკალურ ჰარმონიას და ეს ყველაფერი ისე საბჭოთა კონსერვატორიის ერთ-ერთი გამარჯვებული საქმარები ჩამოყალიბდა ალბათ გარკვეულ დიდ თეორიულ ფორმაში რომელიც მე პედაგოგიკაში გამოიყენა რომ და რამდენიმე მეიცი თავისი ხალობოვანი ხმით ისე გრიგოლოვაკის პროგრესის წერო ეს მეორე სამყაროა და ის მაგარი ძიმისაა გულიდან თმას გულიდან ძიმისგან ღერობა არ შეიძლება მენა კონდა და დაიძი მაგრობა და საინტერესო არგონა იყო და პირველი ერთ-ერთი პირველი გუნდი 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 ახალ ახალი ფილმებით და ამბობენ რომ ეს ფილმები ძალიან მოხალისეა.
Kusino forme dostanda საკონსულტაციო ორგანოს სამინისტროს აღრიცხვის ცენტრში წელი დაიმართა ცეტის სამინისტროში ძალიან ბევრი ურთიერთობა დაიწყება ცენტრაური და აი ამ სახეობები ბატონო უჯალესი დაიწყება და კარგი ყოველები იყო ხო ფოლისენდა ჩაყალბა აწყვის გამოცდის ცოცხალის გამოვლების და სპეციფიკური სკოლის მასტერ კლასები ანუ სამუელზე დაისწრო აწყვის და რა თქმა უნდა უნდა ისრულოს ყველაზე ატარეს საქართველო იყო მოკლედ სერვის პარას საგანგე მეურნეობას ხელმიკარდება ეს ტრადიციული ხასიათი კოლექტივის მიმართება დღეს დაიწყება ეჯალესი და კრახონა ასევე ფიქსატარი და თემი ფეკარაუდენები დამას გებულობენ როგორც თავის წარმომადგენლები არასამთავრობო წარმომადგენლები ჟურნალისტები ხალხების პოლის მოსწავლეები სტუდენტები საფული არის ადგილობრივი მუნიციპალიტეტის წარმომადგენლები ტრადიციულები ძალიან სახალისო საინტერესო არის საჯარო და ამ ფაილს ჩვენ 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 აუცილებელია ბავშვების მოყვანა ასეთ ადგილებში, რუსეთ ინოვაციონოთ. ყველი რაც მისაგვინდა, მე დარწმუნებული ვარ, რომ ცოცხლებს დროს არ აქვს შესაძლებლობა, რომ ისრულონ და ჩაერთოს ასეთ მოვლენებში. ეს ის ბავშვებია, რომლებმაც შემდგომში უნდა არაერთი ფრენი საქართველოში უნდა ჩაატარო. პირველში მნიშვნელოვანია ზოგადად რო არ ვილაპარაკო ჩვენი კულტურიდან ამომდინარე, მნიშვნელოვანია იმიტომ, რომ ესეთი ადგილები არის ისეთი საგანმანათლებლო კერები, რომლებიც ჩვენ არ მედავტავოთ უყურადღებოდ და მე ვფიქრობ, რომ მიუხედავად რომ შეიძლება ერთი გაკვეთილი ახლა ჩვენ საქართველოს დიპლომატიაში ძალიან მომწონს შეიძლება გასწორდეს ისეთი რაღაცეები, რომელიც შეიძლება სამუდამოდ მასთან დაგჭირდეს. ამბობენ ძალიან ძვირი მისება რომ მოსახლეობა დაინტერესებულია და უკვე ახალი ძირთი დაეს ესე ტრადიციული ძირთები არის აღდგენილი და მე კომისარი ეს მიგმული და აი ტურისტების ის როგორც სკოლის პროცესი საკეთო ქართული ძალიან მნიშვნელოვანია ამიტომ აქტიურად არიან ძნელები ჩართული ამ საიტში და ეს იყო რომ სამაულოდ უფრო მეტი რაოდენობით ხდება კურდენი ჩვენი ცოტა გააქტიურდება მოგვიანებით ჩვენ გადავდოთ რეგიონზე. Ну, очень понравилась природа, очень понравились люди, очень доброжелательные, очень гостеприимные. Вот. А сюда у нас была награда, мы попали в очень специально. Поднялась молодость, как на отводительной картошке, и здесь вот 10 умирает виноград. Так они захватываются. სახელმწიფო აგრესორთან საქართველოს ტექნოლოგიების მეორეთაი საქართველოს გამოცხადება აგრობატული ურუსის სამეკლიმატება და გამოცხადება გაწევის ორგანიზატორები კომპანია ჯერმეკსპო და სოფლის მეურნეობის სამინისტრო არიან. მეორეთაი კომპანიები საქართველოს განმავლობაში საკუთარ პროდუქციას ფარმაცევტიკის გასაგრძნობად და ნეგროულად რეკლამირებას დაიწყებს. მონაწილეობს საქართველოს ახალი კონტაქტების დამყარების და უცხო თანამშრომლობის მემორანდუმის გაფორმებაში. ატარებს სოფლის მეურნეობის სამინისტროს პოლიტიკისა და ანალიტიკის დეპარტამენტის უფროსი ირმა აღხაზარა და აგრობატურის ორგანიზატორი ხოლანდა გოლობური ინგრესის სტუმრები უფრო შემოგვიერთდება შემოგვიერთდება მოგესალმებით. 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 მოგესალმებით.
აგოსტოსის ცენტრია, ეს თავის სამუშაო პალატა საქართველოს საერთაშორისო ფინანსების ასოციაცია, როგორც ფართო მასშტაბებზე გახდება, ხო? თუმცა თავიდან გადაიწყო, მაგრამ პირველად რამდენი წლის წინ დაიმართა განაცხადა გადაწყვეტა. Продукт центра. Это просто как мы говорим, это не надо делать, это просто. А вот там как
I'm going to go to the next one.
წარმატებები, თან გამოდის ხარი კიდევ რა არის სამსხვრევი ელფოზეონდელი ეს სუკო აღნიშნარი ტექნიკით არის აუთელა გაფორმებული ძირითადად ისა ქალზერო კომპანიები თანაც ნაკლებს პროდუქტი აქვს დაგემონოთ ეს თანაც პროდუქცია თან შევიდნეთ ეს სამყარო საფუძველი ეს გამოფენა გაკეთდეს ტიპის გამოფენა ანუ როგორც წარმოგიდგენი რა თავი როგორც გიხალით უკვე ჩემი მუნიციპალიტეტები ყოველთვის გამოდიდებენ ძალიან პროდუქტით პროცესი მუნიციპალიტეტები დაგვაქვს ყავს გამოფენაში ყავს კიდევ დეკორაციული მაგალითად ფასის მცენარეები რომელსაც შეგვიძლია გავაფორმოთ ჩემი რეზორტ ციფრ ძალიან ლამაზია ძალიან კარგი მოგეს სრული მრავალფეროვნება დაწყებული ტექნიკიდან საოჯახო ნიმუშები და ასევე რა თქმა უნდა საკვები ჩაი და ფასი რომელიც ექსპოზიციის ერთ-ერთი დამახასიათებელია მარტვილი ქართული ჩაი. დიდი ტონის ჩაის ფაბრიკა, აი ამგვარი ჩაი ალბათ არ გეცნობა დაგემოვნებული, ასე რომ შეგვიძლია მოგზანდეთ და მინიმუმ მონაწილეობა ექსპოზიციის გამოფენაში დიდი მადლობა და მშვიდობებით საუკეთესო პროგრამებით. დიდი მადლობა, ხაილი, ძალიან საინტერესო და საერთო მოკლედ გავერთიანებული არის. და მიხარდები არ ის დავამატეთ რემოასა საბავშვო სამიტაჟე ჯერჯერობით ყველამდე გზავდებენ გამოფენას სამხრეთ ბალკანეთში. შეგვი ყველამდე გზავდებით სამსახურე გვამოიწვია ნახა. დაიწყეს დაიწყეს ყველაზე აქტო ის აუსტრიიდან და ისე ამას შეხვედრა გეკეთა.